მას დავეხმარები მის მოსაზრებებს. რელიგიისა და სახელმწიფოს მიმართებები იყო აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართული რეგიონალური ვორკშოპის მთავარი თემა. საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტისა და საქართველოს პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის დაფინანსებით განხორციელებული პროექტის სახელმწიფოებრივი მოწყობის საპრეზიდენტო კოლეგიუმის ფარგლებში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორებმა მამუკა ბერიაშვილმა და გიორგი მაისურაძემ უნივერსიტეტის პროფესორებსა და სტუდენტებთან შეხვედრა გამართეს. მათ რელიგიისა და სამართლებრივი სისტემის მიმართებაზე, ასევე თანამედროვე სახელმწიფოსა და რელიგიის კავშირებზე ისაუბრეს. პროექტის მიზანი სახელმწიფოს მოწყობასთან დაკავშირებულ მნიშვნელოვან საკითხებზე საჯარო აკადემიური და პოლიტიკური დისკუსიების წამოწყებაა. ეს პროექტი გულისხმობს ამ პროექტის ფარგლებში საზოგადოებასთან იმისთან თემების განხილვა, რომელიც არის რელევანტური და საჭირო ჩვენი თანამედროვე საზოგადოებისათვის, რომელიც ისწრაფის რომ გახდეს დემოკრატიული თავისუფალი ქვეყანა და შექმნას ეგრეთ წოდებული კონსტიტუციური სახელმწიფო, ანუ თავისუფალი სახელმწიფო. შესაბამისად, ამ პროექტის ფარგლებში რეგულარულად იგეგმება ისეთი საკითხების განხილვა, როგორც არის რას ნიშნავს დემოკრატია, ადამიანის უფლებები, სოციალური ან თავისუფალი სახელმწიფოს არსებობა, სეკულარობის პრობლემები, ანუ სახელმწიფოს და რელიგიის მიმართება და ასე შემდეგ. ძირითადი პრობლემატიკა არის თანამედროვე სახელმწიფოს, როგორც სეკულარული სახელმწიფოს პროექტი, როგორ ჩდება მისი მოკლე ისტორია და გენეალოგია, საიდან წარმოიშვა და რატომ არის თანამედროვე სახელმწიფო დაფუძნებული რელიგიის და სახელმწიფო ანუ სასულიეროს და საერთოს გამიჯვნაზე. რატო არ არის შესაძლებელი ძველი წესრიგის პირობებში თანამედროვე სახელმწიფომ იმუშაოს, ძველ წესრიგში გულისხმობთ რელიგიურ წესრიგს და რატომ არის აუცილებლობა, რომ ეს ორი სფერო ერთმანეთისგან გამიჯნული იყოს. შეხვედრა უნივერსიტეტის სტუდენტთა და პროფესორთა მაღალი ჩართულობის ფონზე ჩატარდა. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში მსგავსი სახის დისკუსიები მომავალშიც გაიმართება. ეს ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანია როგორც სტუდენტებისთვის, არამედ ნებისმიერი პიროვნებისთვის, ვინც ქვეყანაში ცხოვრობს და ქვეყნისთვის ფიქრობს და ქვეყნის კეთილმოწყობაზე ფიქრობს. და სასიამოვნო ამაში ღებულობთ მონაწილეობას ჩვენი უნივერსიტეტი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ჯიპას უნივერსიტეტის პროფესორებთან ერთად. ნამდვილად საინტერესოა ჩვენი სტუდენტებისთვის, ამით მათი აზროვნებაც იზრდება და მათი დაინტერესება თითეული აი მქონების მიმართ, რაც უნდა გაკეთდეს სახელმწიფოს მოწყობასთან დაკავშირებით. დღევანდელობას, როცა რელიგიური უმცირესობების საკითხი საკმაოდ წვავე დგას, საკმაოდ მნიშვნელოვანია ეს მსგავსი თემებთან დაკავშირებით ტრენინგების და შეხვედრების ჩატარება, ურათა უფრო მეტი გავიგოთ, უფრო მეტი ვიცოდეთ, თუ რა უფლებები აქვთ რელიგიური უმცირესობებს, რა უფლებები გაგვაჩნია რელიგიურ უმრავლესობებს. მოახდინოთ ისე, რომ არც მათი უფლებები და არც რელიგიურ უმცირესობებს უმრავლეს უფლებები არ დაირღვეს და მოხდეს მათი თანხვედრა, მოხდეს ისეთ სახელმწიფოს ჩამოყალიბება, რომელშიც თანასწორად იქნება დაცული ყველა ადამიანის უფლებები.